და კიდევ ერთი ოჯახი კახეთში, რომელმაც სტიქიის შედეგად ყველაფერი დაკარგა. გურჯაანის რაიონის სოფელ ჭანდარში მცხოვრებ ზირა სეფიაშვილს ძლიერი სეტყვის შედეგად საზამთროს ბაღი 3 ჰექტარზე გაუნადგურდა. 300 ტონამდე საზამთრო დახეთქილია და ლპება სეფიაშვილების ოჯახს მოსავლის მოსაყვანად ბანკიდან 11000 ლარი კრედიტი აქვს აღებული. სანაცვლოდ ბანკში აქვს ჩადებული ერთადერთი საცხოვრებელი სახლიდან ნაკვეთები. რამდენიმე თვეა კახელი გლეხი ღამეს საზამთროს ბაღში ქოხში ატარებს და ბაღს უვლის. 72 წლის ზირა სეფიაშვილის ინტერვიუ კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა. 60000 ცალი იქნება. 60000 ცალი აი რათა თუ ყურებ გაუბედურებულო ერთი მუშტი ტოლა აქ რო აღარაფერი აღარ არსებობს რო ავიღო და გულით ერთი ნაჭერი შევჭამო. როგორ გავანებო თავი და როგორ ცოტლად როგორ წავედი და მე ამოტოლო უფლი ჩაუყარე აქ დიევარ და აი რა მამა გდავე ჩაუყურე ფალა და ჩემ პატრონი არავინ არავინ რო ვიღაცა მამხედვე რაღაცა. აი ამ დღეში მარა რო მე აღარ რო უყურე ამოტოლა ტერიტორია. ამოტოლა სამასი ოთხასი ტონა საზამთრო წესამსი სხვადასხვა. ის მიმჩივლო სახლში წავიდა ცარელი წავიდა კაპიკიარვი მაგ სახლში აიგრა დამჩი მთელი ამოტოლა ხარჯები წავიმიდა მარტო ამოტოლა ბანკის ვალი ამოტოლა ეს ყველაფერი ჩადებული მაგ შეგადა დავიღუპე.